ჩვენს პირველ სტუმარს დავით მათიკაშვილი უპასუხებს ჩვენს კითხვებს. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ოპოზიციის ლიდერები უკვე ღია დადასტურებენ იმას, რაზეც თქვენ საუბრობდით მთელი ამ ბოლო თვეების განმავლობაში, რომ ოპოზიცია არა 26-ისთვის, არამედ 27 ოქტომბრისთვის ემზადება. თქვენ აცხადებთ, რომ ეს ნაცნობი სცენარია და არაერთხელ გინახავთ არაერთ არჩევნებს ოპოზიციის მხრიდან, ამიტომ მათ ამჯერადაც არაფერი გამოუვათ. მაგრამ სხვა არჩევნებისგან და სხვა წლებისგან განსხვავებით, აქ კიდევ ერთი ფაქტორი არის დამატებული, ეს არის დასავლელი პარტნიორების კრიტიკა, რომელიც უნისონში და თანხვედრაში მოდის ოპოზიციის განცხადებებთან. ამიტომ დავსვამ ასე კითხვას: მაშინ რატომ გაქვთ მოლოდინი, რომ ამჯერადაც არაფერი გამოუვა ოპოზიციას და იგივე სცენარს ვუყურებთ? მოგესალმებით თეა, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს, მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მოწვევისთვის. ეს არის ის რეალობა, რომელიც ჩვენ უკვე მრავალჯერ ნანახი გვაქვს თეა, და მხოლოდ ის ფაქტი, რაზედაც თქვენ ესაუბრეთ ბოლოს, რომ სხვა არჩევნებისგან განსხვავებით დღეს ოდნავ განსხვავებული მოცემულობა, ეს ერთი მხრივ ეს მოცემულობა ფაქტია, მეორე მხრივ ეს ის მოცემულობა, რომელიც კიდე უფრო მეტად ამყარებს ჩვენს იმედებს, ჩვენს რწმენას ჩვენს საზოგადოებაში, ქართველი ხალხის სიბრძნეს, იმის გააზრების ძალიან დიდ უნარს, სად არის მშვიდობა და მშვიდობიანი ცხოვრების გარანტიები, სადა არის ძალიან დიდი რისკი მყისიერად საომარი მოქმედებების დაწყების, ასე რომ ეს ფაქტორი ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტად გაძლიერების საქმეს უფრო ემსახურება, ვიდრე იმას, რომ ჩვენი ამომრჩეველი ამით რაიმე ფორმით დაშინდეს თეა, ამ ყველაფერმა მოახდინოს რაიმე ფორმით ზეგავლენა ქართულ ხალხზე და საარჩევნო ურნებთან, არა სასურველი მათთვის, არამედ აი ესე დაშინების შემდეგ რაღაცა ებული გადაწყვეტილებებით გამპირობებული არჩევანი გააკეთონ. ამას ვერავინ ვერ მიაღწევს, ამის პირობას რა თქმა უნდა ჩვენ ყველას ვაძლევთ, რადგანაც საქართველოსში არჩევნები არის თავისუფალი და საზოგადოება თავისუფლად მიიღებს გადაწყვეტილებას. ის რა პროგნოზით ჩვენ გვაქვს და რა მოლოდინებით ჩვენ გვაქვს, პარტია ქართული ოცნება აქვს სრული შანსი იმის, რომ არა თუ უბრალოდ გაიმარჯოს, არამედ საკონსტიტუციო უმრავლესობით მოვიდეს ხელისუფლებაში და ეს კიდევ ცალკე პოლიტიკური პროცესების, სხვა პოლიტიკური პროცესების დასაწყისი იქნება. ასე რომ, როგორი მაშველი რგოლის ფუნქციაც არ უნდა კონდეს დღეს ამ შემთხვევაში ჩვენს დასავლელ პარტნიორებს, ოპოზიციისთვის ეს ყველაფერი მათთვის პოლიტიკური დივიდენდების ნაწილში ვერ იქნება მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, ფუნქციის მატარებელი და მათი რეალური პოლიტიკური წონა, რაც აქამდე იყო, იგივე არის და იგივე დარჩება, რამე თუ საზოგადო და ზუსტად იცის თეა და ხვდება თვითოული ამ რადიკალი ოპოზიციონერების ან უკან რაიმალება, ან მათ თავში რაიმალება, ან რა სურვილები გააჩნიათ საკუთარი სამშობლოს მიმართ. ასე რომ გადაწყვეტილებას ერი ბრძნულს მიიღებს და ის რა თქმა უნდა მშვიდობის სასარგებლოდ იქნება. აი, გვარამე ეს განცხადება, ეს იყო უბრალოდ ამოცდენა, თუ ფიქრობთ, რომ აი ამ ესე ვთქვათ გზით ოპოზიცია ცდილობს შეამზადოს საზოგადოება, რომ 27 ოქტომბრისთვის რა პროცესების განვითარდება, იმას უფრო ექნება ლეგიტიმაცია, ვიდრე ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ გამოცხადებულ მონაცემებს? ჩვენ ხო ეს კარგად ვიცით თეა, რომ რეალურად არჩევნები როგორც ასეთი, როგორც ლეგალურად ხელისუფლებაში მოსვლის გზა ნაციონალური მოძრაობისთვის, ამ არჩევნებიდან გამომდინარე შანსები არის ნულის ტოლფასი. ის ძალიან დიდი ხანია აგებს არჩევნებს, ის აგებდა არჩევნებს ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც, მაგრამ აყალბებდა ამ ყველაფერს და დღეს ის 2012 წლიდან დღემდე აბსოლუტურად ყველა არჩევნები აქვს ქართულ ოცნებასთან წაგებული. ისე რომ ის, რომ შემდეგი დღეებისთვის მიდის გამალებული მზადება ოპოზიციული რადიკალური ფლანგისგან და არ არჩევნების დღისთვის, ეს საზოგადოებისთვისაც არ ახალი ფაქტია და აქ ქვეცნობიერმა, არ ვიცი, მომტყუნა თუ რაღაც გულახდილობის, გულწრფელობის ის ქონდა პერიოდი გვარამიას, ასეთი რამ საზოგადოებას უთხრა, რაც არის სრული სიმართლე, იმიტომ რომ დიახ, ისინი არ აინტერესებთ მათ რა იქნება გადაწყვეტილება.
ცენტრალური საარჩევნო კომისიის ქართველი ხალხი ვის მისცეს ხმას და მხარს ვის დაუჭერს არაბის აინტერესებს, თავარია თვითონ რა განწყობები ექნება და რა ბრძანებებს და დავალებებს მიიღებენ ქვეყნის ფალგრებს გარედან, მაგრამ ამას საზოგადოება არ აყვება, ეს ზუსტად ვიცი და ეს არაერთხელ დაამტკიცა უკვე ქართველმა ხალხმა. აი თქვენ ასე დარწმუნებით საუბრობთ, რომ ეს სცენარიც წარუმატებლობისთვის არის განსაზღვრული, მაგრამ საერთაშორისო დამკვირვებლების და ორგანიზაციების აღიარებას აქვს მნიშვნელოვანი როლს თამაშობს, ყოველ შემთხვევაში აქამდე ყოველთვის ასე იყო. როდესაც ოპოზიციას ასეთი მოლოდინი აქვს, ამ გამოწვევის დაზღვევას როგორ აპირებს ხელისუფლება? ამ გამოწვევის და არის ერთადერთი გზა დაზღვევა, ეს არის სიმართლე, გამჭვირვალე დემოკრატიული არჩევნები, რომელსაც ჩვენ ვატარებთ და ის დიდი გამარჯობა, რასაც ქართული ოცნება მოიპოვებს ჩვენ საზოგადოებასთან ერთად. რომელსაც რომ არ დაინახო, ვერ დაინახო, ნუ აქ ობიექტური დამკვირვებელი იმ მომენტში აუცილებლად ამ ყველაფერს დაინახავს. რაც შეეხება მცდელობას, რომ პირიქით აქეთ მოახდინონ სიტუაციის არასწორი წარმოჩინება, გაყალბება, როგორც ამას პარალელური დათვლა ახორციელებს და წინა არჩევნებზე და ეს საზოგადოებას კარგად ახსოვს, გამჭვირვალეობა საქართველოს ამ არასამთავრობო ორგანიზაცია ახდენდა ამ ყველაფერს და შედეგად რა იყო საზოგადოებამ ესე ძალიან კარგად იცის და ახსოვს, ისე რომ მოცემულობა, სადაც ქართველი ხალხი ხარს უჭერს ქართულ ოცნებას, ხარს უჭერს მშვიდობიან განვითარებას, ეკონომიკურ განვითარებას, ყველა მიმართულებით წინსვლას. მოცემულობა, როდესაც ეს იქნება კარგად ასახული და გადატანილი საარჩევნო შედეგებზე, ამ მოცემულობის მიმართ ვერავინ ვერ დარჩება გულგრილი და მოუწევთ იმ ფაქტის აღიარება, რომ ქართულმა ოცნებამ დამაჯერებლად დაამარცხა რადიკალური ოპოზიცია. თუ ეხა მაინც ამის მიღმა იქნება ცდელობები ცალკეული ორგანიზაციებისგან და ხა ჩვენ აგერ საზოგადოებას ვაუწყეთ, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც დარეგისტრირდნენ დამკვირვებლებად, ძალიან დიდი ნაწილი პოლიტიკურ პარტიებთან არიან ისინი აფილირებული და გვერდ ვერ გაიგებს, სად პოლიტიკური პარტია იწყება და სად ეს ვითომ დამკვირვებლები, ასე ვთქვათ, ორგანიზებულობა მთავრდება. ანუ დღესვეა ძალიან დიდი კითხვის ნიშანი შესატანი ამ ორგანიზაციების ობიექტურობაზე. ხო, ამაში ხომ მეთანხმებით და ხვალზე რა დასკვნას დაწერენ ასეთი ორგანიზაციები, რა თქმა უნდა, საზოგადოება ამაზე თავისი დასკვნები და შეფასებები ექნება, მაგრამ ყველა ობიექტური დამკვირვებელი დაინახავს იმას, რასაც დაინახავს. ეს იქნება თავისუფალი დემოკრატიული არჩევნები და ამ არჩევნებში იქნება ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი გამარჯობა ქართული ოცნების, რაზედაც მთელს მსოფლიოს მოუწევს ამის აღიარება. დამკვირვებლებზე მე კითხავთ აუცილებლად, ოდნა მოგვიანებით, მანამდე ოპოზიცია და არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი უკვე ქმნის ერთგვარ, ასე ვთქვათ, მოლოდინს, გარკვეულ მოლოდინს არჩევნების დისკრედიტაციისთვის. ასეა მაგალითად თემები საზღვარგარეთ მცხოვრები ემიგრანტების რეგისტრაციის შესახებ, საზღვარგარეთ უბნების გახსნის შესახებ, რაოდენობის შესახებ. აი ამ მიმართულებით რა ხდება ჯერ ეს, რო ვთქვათ, თქვენი ახსნით და შემდეგ რამდენად გესახებათ ეს ბარიერად პოსტსაარჩევნო პერიოდში, ეს სწორედ ამ ლეგიტიმაციის აღიარების მომენტში? Ну არის იმდენად თითიდან გამოწვევილი თეა ეს ყველა ვითომ ეგრეთ წოდებული მიზეზი და იმდენად აი მართლა შავით თეთრზე ძალიან კარგად ლაკმუსის ქაღალდივით ჩანს არსებული მოცემულობა, რომ დამერწმუნეთ ამ ფანდებით და პროვოკაციებით ისინი ფონს ვერ გავლენ. ყველგან მსოფლიოს ყველა იმ ქვეყანაში, სადაც საქართველოს აქვს საელჩო, არის შესაბამისი უბნები გახსნილი, ეს ყველაფერი რეგულირდება კანონის ზედმიწევნით, დაცვით და საგარეო საქმეთა სამინისტროს რომ თავის განცხადება ამაზე უკვე გააკეთა, ისე რომ ამ ყველაფრის მიღმა პროვოკაციების მეტი და სურვილის მეტი, რომ ვითომ წინდაწინ შეიქმნან რაღაც ეგრეთ წოდებული არგუმენტები, რომ აი სწორედ ის 27 ოქტომბერი რო დადგება, მათი გაიაზრებენ, საბოლოო დამარცხდნენ ქართულ პოლიტიკურ არენაზე, რაღაც სიტუაციის ადუღებისკენ და პროვოკაციების მოწყობისკენ, რომ ხალხს გადაადგმევინონ ნაბიჯი. აი ამ ვითომ ამგვარ მტკიცებულებებს აგროვებენ, რაც არის
სრული აბსურდი. Კიდევ ერთხელ ამით ისინი საზოგადოებას უდასტურებენ, როგორ უსუსურია დღეს ოპოზიცია, როგორ თითიდან გამოწოვილი რაღაც მიზეზები, ტყუილები ცდილობს არგუმენტების შექმნას და ან რაფასი ექნება იმ დამკვირვებლის ასე ვთქვათ შეფასებაში ამ მსგავსი მოდი პირდაპირ დავარქვათ სისულელის აღწერას და შეტანას, რომელიც საერთოდ აცდენილია საქმის არს. ერთი მხრივ ფაქტი და მეორე მხრივ დამკვირვებელი, რომლის თქვათ იმ დამკვირვებლებიდან ძალიან დიდი ნაწილი, რომლის თანამშრომლებიც არიან ამავდროულად კონკრეტული პოლიტიკური პარტიის შემომწირველები. აი მეტი სხვანაირად როგორ შეიძლება გამოხატოს ამაზე უფრო მკვეთრად ადამიანმა თავის პოლიტიკური გემოვნება. როდესაც პოლიტიკურ პარტიას შეწირავს რაღაცას, ხო თანხაც. და ახლა როდესაც ასეთი პირებისგან არის სადამკვირვებლო ორგანიზაცია დაკომპლექტებული, მისი ობიექტურობა თეა ხა კითხვის ნიშანიც რაღაც ზედმეტად მეჩვენება ამ ყველაფერში. ისედაც საზოგადოებისთვის კარგად არის ყველაფერი გასაგები. აი თქვენ ახლა არასამთავრობო სექტორის როლზე და მათი მონაწილეობა სადამკვირვებლო კუთხით ამაზე საუბრობდით და დღეს საერთაშორისო გამჭვირვალობა გამოაქვეყნა განცხადება, რომ ის დამკვირვებლის სტატუსით ვეღარ მიიღებს მონაწილეობას. აქვე თქვენ ცოტა ხნის წინ თქვით, რომ არიან არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც შეზრდილიან პოლიტიკურ პარტიებთან, მაგრამ არიან არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ან დამკვირვებლები, რომლებიც ობიექტურ დასკვნას დადებენ საარჩევნო დღეს. მაგრამ დასავლელ პარტნიორების ნაწილმა, აი მაგალითად ევროკავშირის ელჩის განცხადებას მოეყვა, რომელიც სანდოდ მიიჩნევს ისფედის პარალელურ დათვლას, თუმცა ისფედთან დაკავშირებით ჩვენ ძალიან ცუდი გამოცდილება გვაქვს წინა არჩევნებზე. აი ამ შემთხვევაში როგორ წარმოგიდგენიათ მოვლენების განვითარება? კი ბატონო, მე გამჭვირვალობა საქართველოს ახსენე პარალელურ დათვლებში, რა თქმა უნდა, შეცდომით. ეს არის ისვედი, რომლის დათვლების შედეგებზე დაყრდნობით შეეცადა ოპოზიცია სიტუაცია ედუღებინა და რევოლუციური სცენარით განევითარებინა მოვლენები 2020 წლის არჩევნებში. თეა, ეს არის ამიტომ ძალიან ასე ვთქვათ საფრთხილო, ძალიან ძიმე შედეგები ფი შედეგებთან დაკავშირებული ქმედებები, რომელსაც ეს ორგანიზაცია ჩადიოდა და მეორე ის რეაქცია, რომელიც ამაზე ჰქონდა მას, მის დონორებს, რომ დიდი ხნის მანძილზე არ აღიარებდნენ, არ ამბობდნენ, რომ სინამდვილეში რა მოხდა. და ამ ყველაფრის ფონზე ცხადია, რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმ ორგანიზაციების ამ სადამკვირვებლო მისიებში აქტიური მონაწილეობა, რომლებიც ამ ხრივ ობიექტურობის ხარისში კითხვის ნიშანს არ ხო, მაგრამ ამ ისფედი შეცდომა ხო იციან ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა? რა ყველა ის, თქვენ იცით, უამრავი ფაქტი ხდება, რომელიც წინა საარჩევნო ამ პროცესში სხვადასხვა პარტიების მიერ კანონმდებლობის დარღვევას გულისხმობს. რამაზე შესაბამის რეაგირებას ვითხოვთ ჩვენ, ეს სიები გადაცემული აქვთ დამკვირვებლებს და იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი ძალიან ობიექტურად გაშუქდება არჩევნების შემდგომ და არ იქნება მცდელობა რაღაც ოპოზიციისთვის მაშველი რგოლის ფუნქცია შეასრულოს რომელიმე სადამკვირვებლო ორგანიზაციას. ხო, მაგრამ მე აქვე კითხავთ ისფედი, იმიტომ ახსენე, რომ ისფედთან დაკავშირებით წესი დასავლელ პარტნიორებს ინფორმაცია უნდა ჰქონდეთ. მე მგონი გადგაითი. ბატონ დავით, გესმით ჩემი ხმა? მე მგონი ტექნიკური პრობლემა გვაქვს, ჩვენ შევეცდებით აღვადგინოთ კავშირი და დაუკავშირდეთ ჩვენ სტუმარს დავით მათიკაშვილს, რომელიც პასუხობს ჩვენს კითხვებს. ჩვენი საუბრის მთავარი თემა, რა თქმა უნდა, შეეხება საარჩევნო, წინა საარჩევნო პერიოდს. ჩვენ უკვე ვისაუბრეთ დამკვირვებლების როლზე, ასევე არასამთავრობო სექტორზე. ბატონ დავით, გესმით ჩემი ხმა? აღვადგინეთ კავშირი. კი, მესმის, ახლა მესმის. კი ბატონო, მე ისფედი ვახსენე სპეციალურად იმისთვის, რომ განსაკუთრებული აქცენტი გაკეთა. თუმცა ისფედის მიერ დაშვებული შეცდომის შესახებ ალბათ დასავლელი პარტნიორები საქმის კურსში იქნებიან, ალბათ არა, წესი საქმის კურსში არიან, მაგრამ მაინც აქცენტს აკეთებენ ამ მიმართულებით. ამიტომ გამოვყავი ის და თქვენ ფიქრობთ, რომ არიან დამკვირვებლები, რომელთაც შეუძლიათ ობიექტური დასკვნის დადება, მაგრამ რამდენად მიიჩნევენ ჩვენი პარტნიორები მას ობიექტურად?
ნახეთ, მე ამაზე ვსაუბრობდი, ნუ სამწუხაროდ გაჩული ყოფილა, ანუ გავიმეორებ რა ჩემ აზრს. მოკლედ, ამ მოცემულობაში ძალიან მნიშვნელოვანია იყოს სამართლიანი დამოკიდებულება და ამ სამართლიანი დამოკიდებულებაში ცხადია, ეჭვი შეტანის სრული საფუძველი გვაქვს, როდესაც ისვეთს ეხება საქმე ან იმ არასამთავრობო ორგანიზაციებს, ვინც დამკვირვებლებად გვევლინებიან არჩევნების დროს, სინამდვილეში კი პოლიტიკურ პარტიებს, მისი თანამშრომლები შემოწირულობებს უკეთებენ. ხო, ფაქტია, რომ ცხადია, რომ აქ ვერ იქნება საუბარი ვერანაირ ობიექტურობაზე. თუმცა ჩვენ უნდა დავიტოვოთ იმედი, რომ ფაქტები, რომლებიც იქნება უტყუარი და რომელზედაც ყველანი მთელი საზოგადოება, მთელი მსოფლიო პირდაპირ ონლაინ რეჟიმში, პირდაპირ მოცემულობაში, არსებულ მოცემულობაში ხედავენ, ასეთ ფაქტებზე ვერავინ ვერ იტყვის თეთრზე შავს და მოუწევთ სიმართლის დაწერა, მოუწევთ სიმართლის აღიარება, არ უნდა დარჩეს საზოგადოებას იმის შტაბეჭდილება, რომ რომელიმე სადამკვირვებლო ორგანიზაცია წარმოადგენს რადიკალური ოპოზიციის, ასე ვთქვათ, მხარდამჭერ ორგანიზაციას და ბუნებრივია, ცხადია, რომ ამ მოცემულობაში ეს იქნება ყველაზე მძიმე, თუ რამე შეიძლება მოხდეს საქართველოში. კარგით, მოდით ახლა კიდევ ერთ თემაზე უნდა ვისაუბროთ, ლავროვის განცხადებაზე, რომელზედაც თქვენი გუნდის მხრიდან გაკეთდა განცხადებები, პოზიტიურ კონტექსტში იყო მიღებული ეს შეთავაზება, თუმცა აქვე იყო საუბარი იმაზე, რომ პირველ რიგში ბაზები უნდა იყოს გაყვანილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ ვიდრე ამ მეორე ნაწილს შევეხებოდეთ მანამდე, რამდენად, რატო მიიჩნევთ, რომ ეს შეიძლება იყოს პოზიტიურ კონტექსტში განხილული, იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ ერთი ლავროვმა იქ ცალკეულ სახელმწიფოებზე ილაპარაკა სამივესთან დაკავშირებით და მერე ჩვენი ურთიერთობიდან გამომდინარე ოკუპანტებთან, რამდენად შეიძლება ესეთი შეთავაზება საერთოდ პოზიტიურად იყოს განხილული? ანუ საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის და ჩვენ ახლა არაერთგზის გვაქვს განცხადებული ჩვენთვის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ძალიან დიდი მნიშვნელობა, აღდგენა მშვიდობიანი მეთოდით და მშვიდობით, ურთიერთშერიგებით, არც ერთი წამით, არც ერთ დონეზე არ არის შეცვლილი რაიმე სახით პოლიტიკა ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებით, პირიქით ეს არის ის ტერიტორიები, რომლებიც არის ოკუპირებული დღეს საქართველოსი და სადაც საჭიროა დეოკუპაცია. იმ ნაწილში ამ განცხადების, სადაც ამ ასეთი კონტექსტით არის წარმოჩენილი ოკუპირებული ტერიტორიები, აუ გაითიშა ისო. ბატონ დავით, მეცდები კიდევ ერთხელ აღვადგინოთ კავშირი. ლავროვის განცხადებაზე ვსაუბრობთ, ამჯერად რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ასეთი შეთავაზება გააკეთა, რომ ის არის მზად, რუსეთი არის მზად თბილის ცხინვალსა და სოხუმს შორის ურთიერთობის გესმით, ბატონ დავით? კი, მესმის და შემიძლია აზრი გავაგზავნო. ანუ ყველა კი, ბატონო, ანუ იმ ის კონტექსტი, რომელიც ამ განცხადებაში აფხაზეთთან და სამხრეთ ოსეთთან, ანუ ცხინვალის რეგიონთან, ასე ვთქვათ, რუსულ დამოკიდებულებას შეიცავს, ბუნებრივია, მას ჩვენ არ ვეთანხმებით და ვერც ვერაზოს ვერ დავეთანხმებით, მაგრამ ის ინიციატივა, რომელიც მშვიდობის დამყარებაში თანადგომას და თქვათ ხელშეწყობას გულისხმობს, ეს ბუნებრივია პოზიტიური განცხადებაა, თუმცა ეს ამ განცხადების პოზიტიურობის მნიშვნელობა რეალურად შეძენს მაშინ და გაიზრდება მისი პოზიტიური მნიშვნელობა, როდესაც მოხდება მისი გამყარება რეალური ქმედებებით და ეს რეალური ქმედება პირველ რიგში არის ცხადია დეოკუპაცია ქვეყნის ტერიტორიის, რომელიც ჯარების გაყვანით იწყება. ჯარების გაყვანა უნდა მოხდეს აუცილებლად საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან და შემდგომ უკვე შესაძლებელია დანარჩენ პროცესზე საუბარი. აი, მე ვთქვი კი, ან პოზიტიურ კონტექსტში რადგან ვსაუბრობთ ამ შეთავაზებაზე, რა ინტერესი უნდა ქონდეს მოსკოვს პირველ რიგში ამ ურთიერთობის დარეგულირების ან აღდგენის, იმიტომ რომ თუ რამე ხდება ჩვენთან დაკავშირებით ოკუპაციის თვალსაზრისით, ეს მხოლოდ მოსკოვის დამსახურება. ეხლა რატო უნდა ქონდეს მას ინტერესი, რომ ეს საკითხი დაარეგულიროს?
ნახეთ, ახლა რატო აქვს ინტერესი ლავროვს ასეთი განცხადება გააკეთოს? ეს არის ლავროვის კონკრეტული საქმე, მაგრამ ჩვენ უყურებთ ჩვენი ქვეყნის გამთლიანებას და გაერთიანებას მშვიდობით. აი ამ კონტექსში უყურებთ ყველა მოვლენას და თვითონ ფაქტი, რომ არის შესაძლებლობა გამოთქმული იმის, რომ რაღაც შერიგების კონტექსტში და ურთიერთობების განახლების კონტექსტში ვინმე შეასრულოს როლი, ეს ზოგადად პოზიტიური. Მაგრამ ეს პოზიტიურობა დღეს არაფერს არ ნიშნავს, თუკი ის არ მოხდება მისი გამყარება კონკრეტული ნაბიჯებით. ეს კონკრეტული ნაბიჯი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი არის ქვეყნის, რა თქმა უნდა, დეოკუპაცია. მე შეიძლება უკვე საუბარი დანარჩენ საკითხებზე, ხო, როდესაც დეოკუპაცია განხორციელდება. ამიტომაც ამ განცხადების საპირწონე ქმედება არის ბაზების გაყვანის დაწყება ქვეყნის ოკუპირებული ტერიტორიებიდან, რაც კიდევ უფრო მეტად ნათელს გახდის ამ ძალის სურვილს, რამდენად არის ის გულწრფელი ასეთ ურთიერთობას. კარგი, დიდი მადლობა. დავით მათიკაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობთ გადაცემაში.